წარმოგიდგენთ ჩვენს პირველ სტუმარს, ჰადას მეიცადს, ისრაელის ელჩს საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობისთვის, რომ ისრაელის სახელმწიფოსთვის მთელი თქვენი ისტორიის მანძილზე ერთ-ერთ ყველაზე მძიმე დღეს რო გამონახეთ და იმყოფებით ჩვენთან. პირველ რიგში მიიღეთ ჩვენი სამძიმარი და როგორც მთელი მსოფლიო, ასევე ჩვენ დიდი ყურადღებით ვაკვირდებით რა ხდება ახლა ისრაელში, სადაც ქალები, ბავშვები, მოხუცები ასე დაუნდობლად გაწირეს, სასტიკად მოკლეს, მძევლად აიყვანეს ტერორისტებმა, ჰამასის მებრძოლებმა და ძალიან დიდია მსხვერპლი, მაგრამ გისურვებთ მშვიდობას და გამარჯვებას რაც შეიძლება მალე. Thank you very much, Natia. დიდი მადლობა ნათია და დიდი მადლობა რომ დამპატიჟეთ. Heartfelt condolences. I will say that დიდი მადლობა ხარდაჭერისთვის და სამძიმრისთვის. the support that we are receiving from Georgia. ჩვენ ძალიან ოფიციალურსაც და არაოფიციალურ ხარდაჭერას გრძნობთ ქართული ხალხისგან. და ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმ მეგობრობაზე, რომელიც არსებობს ებრაელი და ქართული ხალხის შორის. ჩვენ რა თქმა უნდა ვისაუბრებთ იმაზე, ახლა რა ხდება, რა ვითარება, რა მდგომარეობა, ისევ მიმდინარეობს დაბომბვები, ისრაელის არმია გადავიდა შეტევაზე, მაგრამ თელ-ავივი, აშკელონი კვლავ არის საჰაერო თავდასხმების სამიზნე, მაგრამ ყველაზე მთავარი შეკითხვა დღესაც, ომიდან მესამე დღესაც არის ის, რომ ისრაელს რეგიონში წამყვან ქვეყანას თავისი სადაზვერვო შესაძლებლობებით, სამხედრო მონაცემებით და არაერთი წარმატებული ოპერაციის ავტორს, რომელიც მუდმივად ომშია და სულ იცის, რომ საფრთხე სულ არსებობს. როგორ გამოეპარა, აი ასეთი მასშტაბური შეტევა და თავდასხმა, აი ასეთი ვერაგული და სასტიკი შეჭრა ქვეყანაში. It's a very important question. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა. ძალიან ბევრ ადამიანს ისრაელშიც აწუხებს ეს კითხვა, როგორ მოხდა ესე მოულოდნელი თავდასხმა. მაგრამ ეხლა არ არის ამაზე ფიქრის დრო. ჩვენ ვართ ძალიან ძლიერი დემოკრატიული ქვეყანა. It's not out of the ordinary. In Israel, as of an ordinary procedure of Israeli committee that are being established in არის ძალიან ძლიერი ქვეყანა და ჩვენ ვიცით რომ ესეთ რაღაცა ხდება ხოლმე და ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ მოვა დრო და ეს ყველაფერი გამოძიებული იქნება და დადგინდება რატომ მოხდა ესე მაგრამ ამ წუთში ფოკუსი არის სულ სხვა საკითხზე ეს არის ჰამასის ასე ვთქვათ ნეიტრალიზაცია და ამ სისასტიკის გაჩერება. დიახ, ალბათ ეს მართლაც უნიშნელოვანესი თემაა და არა მარტო თქვენ მთელ სოფლიოს აინტერესებს რა მოხდა, მაგრამ დღეს რასაც უყურებთ დღევანდელ სურათს თქვენთვის ახლა ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ჰეზბოლა და როგორი იქნება მისი ტაქტიკა, რომელმაც უკვე ცეცხლი გაუხსნა ჩრდილოეთიდან ისრაელს. როგორ წარმოგიდგენიათ, თუ კი ისინი აქტიურად ჩაერთვებიან ამ პროცესში, რამდენად გართულებს ეს ისრაელის ამოცანას და ასევე რა შეგიძლიათ გითხრათ იმაზე, როგორი იქნება არაბული სამყაროს რეაქცია, თქვენი სამეზობლოს რეაქცია ასეთ შემთხვევაში. იმიტომ რომ ჰეზბოლას ლიდერები საუბრობენ, რომ თუ კი ისრაელი გააგრძელებს სამხედრო ოპერაციებსაც და იმ ტიპის ოპერაციას, რომელსაც ის ატარებს, ის აუცილებლად იქნება აქტიური ამ ომში. Kind of operation. The honest answer is I don't know, but I think that the situation now is very, very different. ძალიან მძიმე სიტუაცია, მაგრამ განსხვავებულია იმისგან, რაც აქამდე ხდებოდა. ჩვენ გვაქვს ძალიან კაი ურთიერთობები და ხელშეკრულებები მოვაწერეთ გაერთიანებულ ემირატებთან, დავამყარეთ ურთიერთობა ეგვიპტესთან და ანუ დღეს სიტუაცია არაბულ სამყაროსთან ურთიერთობის სულ სხვა ისრაელში. ჩვენ რაც გვაწუხებს ეს არის ირანი დგას ყველა იმ ცდელობის უკან
რომელიც მიმართულია ისრაელის წინააღმდეგ და კითხვა არის იმაზე შეუერთება თუ არა სხვა არაბული ან მუსლიმური სახელმწიფო ჰამას ეს იყო ყველაზე ძლიერი და შეტევა რომელიც ისრაელმა განიცადა მაგრამ ეჭვი მაქვს და იმედი მაქვს რომ შეიძლება მხარდაჭერა გამოუცხადონ მაგრამ არ შეუერთდნენ ამ ბრძოლას ისრაელის წინააღმდეგ იმიტომ რომ ეს არის ჰამასის ტერორისტული ორგანიზაციის შეტევა ისინი იტაცებენ ბავშვებს და არ ამგონია რომ ვინმე მოინდომებს რომ იდენტიფიცირებული იყოს ტერორისტულ ორგანიზაციასთან და ქვეყანასთან რომელიც ყველანაირ ჰუმანიტარულ ნორმებს არღვევს ჩვენ ნახეთ ჩვენ ვნახეთ ასე იგი ჩანაწერები რა სისასტიკეთ epყრობა ჰამაზი მშვიდობიან მოსახლეობას Because you have all heard President Biden. თქვენ ყველამ გაიგეთ რომ ბაიდენმა coming out with a special statement about გაკეთა სპეციალური განცხადება იმისთვის რომ ხარი დაეჭირა ისრაელისთვის ჩვენ ვფიქრობთ რომ ისრაელის და არა მხოლოდ ისრაელის და შეერთებული შტატების მოლოდინიც არის რომ ამას ამ ვითარებას და ამ ქცევას ყველა დაგმობს დიახ, ჩვენ მართლაც მნიშვნელოვანია მხარდაჭერა, რომელიც თქვენ ახსენეთ შეერთებული შტატების მხრიდან, მაგრამ მინდა მაინც დაუბრუნდე იმ ორგანიზებულ შეტევას, რომელიც ვიხილეთ და ირანის კვალი კარგად გამოჩნდა ამ ყველაფერში, მაგრამ მე ჩემს შესავალში ვახსენე ჰამასის ლიდერების ვიზიტი მოსკოვში. ლავროვთან შეხვედრები და იმის განცხადებები, რომ ისინი დაასუსტებენ დასავლეთს, ფიქრობთ თუ არა, რომ კიდევ სხვა ქვეყნის ხელი იკვეთება ამ ყველაფრის უკან, იმიტომ რომ ჰაკერები იყვნენ ჩართული, კარგად ორგანიზებული, მათ შორის დრონები იყო გამოყენებული, რომელიც ებრაულ ტანკებს ანეიტრალებდნენ. ეს ყველაფერი გაფიქრებთ, ბინებთ თუ არა იმას, რომ ტერორისტებს ყავდათ, არა მხოლოდ ირანი დამხმარა, იყო მის უკან კიდე სხვა ქვეყანა. რუსეთი, რომელსაც ახლა უკრაინიდან ძალიან უნდა ყურადღების გადატანა. I have to say that I will say that Russia recognizes Hamas as a political entity. აღიარებს ჰამას როგორც პოლიტიკურ ერთობას. ჩვენ ყოველთვის გვაქვს დიალოგი რუსეთთან. ძალიან ასე ვთქვათ იმედგაცრუებულები ვართ რუსეთის პოზიციით. ძალიან კარგად ჩანს რომ პოლიტიკური გაერთიანება არ არის ჰამაზი და მათი მხარდაჭერა არ არის მნიშვნელოვანი. The main partner of everything that smell like terrorism in the Middle East is Iran. ირანი არის მთავარი სულის ჩამდგმელი ყველაფრის რაც ხდება ტერორისტული მიმართულებით. ისინი უზიარებენ ჰამას როგორც ტექნოლოგიებს, ასევე თავის ცოდნას და ასევე იარაღს. So if to look for the one to where all the lines where all the dots are being connected it goes თუ ჩვენ შევაერთებთ ყველა წერტილს ის მაინც მიგვიყვანს ირანამდე ირანთან დიახ მით უმეტეს რომ ირანი ძალიან აქტიურად ეხმაურება ამ პროცესებს და განცხადებებიც გვესმის ამ შეტევებზე და ამ თავდასხმაზე მაგრამ მოდით ვიდრე კიდევ გავაგრძელებთ უშუალოდ ამ სამხედრო ოპერაციის შესახებ საუბარს საქართველოს მოქალაქეების თემა შემოვიტანოთ ვინაიდან თქვენ წარმოადგენთ ისრაელის სახელმწიფოს ამ ქვეყანაში რა უნდა იცოდნენ საქართველოს მოქალაქეებმა რომლებიც ახლა იმყოფებიან თელ-ავივში და ისრაელში ბევრი ცდილობს წამოსვლას და დაბრუნებას საქართველოში მაგრამ როგორც დავინახეთ თელ-ავივში აეროპორტი დღეს არის ტერორისტების ერთ-ერთი მთავარი სამიზნე რა რჩევას მისცემდით მას და ზოგადად როგორ წარმოგიდგენიათ ფრენების საკითხი, რაზე იქნება დამოკიდებული ფრენების შენარჩუნება ახლა ისრაელში?
My advice to them will be to follow the general public. ჩვენ ჩემი რჩევა იქნება რომ თვალყური მიადევნოთ იმ რეკომენდაციებს რომელსაც საგარეო საქმეთა სამინისტრო აქვეყნებს an advance deterrence თქვენიცით რომ anti-missile ძალიან დახვეწილი სისტემა გვაქვს თავდაცვის to everyone in Israel, whether it's Israeli ყველა whether it's a tourist, ისრაელში არის the guidelines. ტურისტი არის თუ მოსახლე ყველას ვურჩევთ რომ რეკომენდაციები გაითვალისწინოს რომელიც თავდაცვის და საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ არის გაცემული და თავი შეაფარონ საჭირო დროს თავშესაფარს უნდა იცოდეთ რომ ეს არის ომის დასაწყისი all the different Israeli airline companies will continue to fly. ყველა ისრაელის ავიაკომპანია გააგრძელებს მოქმედებას და მუშაობას ჩვენ რო იცოდეთ ძალიან ბევრი ადამიანი ბრუნდება ისრაელში იმისთვის რომ შეუერთდეს თავის თანამემამულეებს და ჩაერთოს ამ თავდაცვით ომში. ჩვენი ამოცანა იქნება რომ ადამიანების უსაფრთხოება შევინარჩუნოთ. ჩვენ ვიცით რომ აშკელონში იყო საშინელი თავდასხმა და შეტევა და იქ ძალიან ბევრი ადამიანი ცხოვრობს საქართველოდან წასული რომლებმაც 70-იან წლებში დატოვეს საქართველო და უნდა იცოდეთ გაზას სექტორთან ახლო მდებარე დასახლებებში უკვე ასე ვთქვათ დამყარებულია წესრიგი და ეს საბრძოლო მოქმედებები აღარ გრძელდება იქ. დიახ, და ახლა მნიშვნელოვანია რომ ფარულად შემოსული ტერორისტების იდენტიფიცირება მოხდეს და მათი განეიტრალება. რაზეც საუბრობდა თავად ისრაელის სახელმწიფო და მუდმივად ვრცელდებოდა ებრაული ტელევიზიებით ინფორმაცია. და მე ვიცი რომ თქვენ მოხვედით აქ ფოტოები წამოიღეთ ბავშვების, რომლებიც აღმოჩნდნენ ამ ომის ხორპლები. ომი უბედურება ყველა ადამიანისთვის, მოხუცისთვის, ახალგაზრდისთვის, მაგრამ როდესაც ამ ომის ხორპლები ხდებიან ბავშვები, ეს კიდე უფრო მეტად ამძიმებს ხოლმე სურათს და ამავდროულად მინდა გკითხოთ, რა ტაქტიკა ექნება ისრაელს ტყვეების გამოხსნის პროცესში. მესმის რომ თქვენ არ ხართ უსაფრთხოების სპეციალისტი, თქვენ დიპლომატი ხართ, მაგრამ ტყვეების ასეთი რაოდენობა ჰამას ჯერ ისრაელიდან არ წაუყვანია, ხომ? იომ კიპურის შემდეგ ამ ასეთი მასშტაბური თავდასხმის სამიზნე ისრაელი არ ყოფილა. ართულებს თუ არა ეს ისრაელისთვის ამოცანას და როგორი იქნება თქვენი ტაქტიკა? Thank you, Nadia. This is a very difficult situation. ძალიან მძიმეა მდგომარეობა. რაც ხდება დღეს გაზაში. For obvious reason we are not discussing tactics. ჩვენ არ განვიხილავთ ახლა ტაქტიკას in the media. მედიაში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ისრაელის ასე ვთქვათ ხელმძღვანელობა ძალიან მიზანმიმართულად იმოქმედებს იმისთვის, რომ დააბრუნოს ყველა ძევალი. ჩვენ ვიცით, რომ ეგ არის ვთქვათ შეტევები რაკეტებით, მაგრამ არის რაღაცა დეტალები, რომლებიც განსაკუთრებით საშინელ სურათს გვიხატავს. მე არ მინდა რომ ყველა დეტალი განახოთ. ჩვენ ვლაპარაკობთ 700 ადამიანზე, რომლებიც არიან მშვიდობიანი მოსახლეობა, რომლებიც იყვნენ გასულები დღესასწაულზე და ზეიმობდნენ დღესასწაულს. ეს ოჯახი ძალიან ლამაზი სამი შვილით მთლიანად ოჯახი ამოხოცეს.
Look at these two. შეხედეთ ამ ორ ბავშვს. Redhead children, Kfir and Ariel. They were kidnapped. They are now ესენი გაიტაცეს. hostage by. ესენი ამ ძევლებად არიან აღებულები. What kind of a organization? I mean, I'm როგორი ორგანიზაცია არის ეს? war crime. I mean, that we are talking ეს არის ომის დანაშაული. But what kind of a human is capable? რომელ ადამიანს შეუძლია რომ ბავშვებს მიაყენოს ზიანი? ეს განსაკუთრებული სისასტიკეა. This is And really, there are no words. I have to say that. სიტყვები არ მყოფნის. ამისას აღწერად სიტყვები არ არის. This how brutal and how. მაგრამ ეს მოვიტანა იმისთვის რომ მიხვდეთ როგორ ბოროტ ძალასთან გვაქვს საქმე. Since Saturday morning. აი შაბათიდან აი ესეთი არაადამიანების ხალხში ვართ. დიახ, და მაინც ამ ბავშვებს, რომლების სურათებიც ახლა ძალიან ემოციურია და ჩემთვისაც მძიმე ამაზე ლაპარაკი და მესმის რომ თქვენთვის კიდე უფრო მეტად. ამ ძევლებს ახლა ტერორისტები გამოიყენებენ ვაჭრობისთვის, რომ საკუთარი ბოევიკები, რომლებიც ისრაელის ციხეებში არიან, გამოიხსნან. ელოდებით თუ არა რომ ეს პროცესი დაიწყება ან დაწყებული იქნება უკვე. Afraid that we have lost. Do you hear? Not. Stopped hearing the. There were hostages. These these kids, they were kidnapped. And well, do you think that terrorists will begin to bargaining with them because many terrorists and boeviks they were captured in Israeli prisons? ძალიან ბევრი ფიქრობთ რომ just a second კითხულობდით იმის შესახებ რომ დაიწყება თუ არა ვაჭრობა ძევლებით და ამ პატარა ბავშვებს გამოიყენებს თუ არა ჰამასი ახლა იმისთვის რომ საკუთარი მებრძოლების და ტერორისტების გადარჩენაზე იზრუნოს რომლებიც ისრაელის ციხეებში არიან. I'm sure that they will stop at nothing. I'm sure that მე დარწმუნებული ვარ რომ მათ არაფერი არ გააჩერებთ. ეს არის ცინიკოსობის უმაღლესი დონე და ისინი გამოიყენებენ ყველაფერს. ეხლა ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. მაგრამ როცა ეხება ჰამას არ ვიცი რა გითხრათ. ჩვენ თავიდანვე არასოდეს გვეგონა რომ ბავშვებს დაერევოდნენ. როცა ეს არის ტერორისტული გაერთიანება მაგათ არაფერი ადამიანური არ გააჩნიათ და ამიტომ არის რომ ბავშვებზე მიიტანეს ასეთი იერიში და ჩვენ ვფიქრობთ რომ ისრაელს აქვს ძალა და არა მხოლოდ სამხედრო ძალა ეს არის ძალისხმევა და სულისკვეთება ისრაელის მოსახლეობის და ისრაელში ყველა არის გაერთიანებული იქნება ეს დონაციები იქნება ეს საკვების მოგროვება და ადამიანები მზად არიან რომ დაიცვან თავისი სამშობლო. დიახ, ეს მართლაც აღსანიშნავია და ყველა კარგად ხედავს, რომ ისრაელის ძალა ეს არის მისი ხალხი და როდესაც ჩვენ ნახავთ რა ნახულობდით კადრებს, როგორ სწრაფად შეიკრა რეზერვი და ახალგაზრდები, ქალები, კაცები, აი ოჯახიდან ორი გოგო და ერთი ბიჭი როგორ მიდის ყველა წარმომადგენელი და სამშვილს დედა როგორ აცილებს, ხვდები რომ ეს ერი იბრძოლებს საკუთარი შვილებისთვის, საკუთარი მომავლისთვის. და აქედან გამომდინარე მინდა გკითხოთ თავდაცვის მინისტრმა ბატონმა გალანტმა განაცხადა რომ 50 წლის შემდეგ ღაზა სულსხვანარი იქნება და იმაზე უფრო ადრე შეიცვლება ღაზაში ყველაფერი ვიდრე 50 წლის შემდეგ შეიძლებოდა შეცვლილიყო. აი ამ ოპერაციის, აი ამ ომის დასრულების შემდეგ როგორ წარმოგიდგენიათ, როგორი იქნება ღაზა და რას გულისხმობდა თავდაცვის მინისტრი? I don't know how Gaza would look like. არ ვიცი გაზა როგორი იქნება. მე ვიცი
მე ვიცი რომ ამ ოპერაციის დასრულება უნდა იყოს ამ საშიშროების მოშორება და ჰამასის მოცილება. მე იმედი მაქვს უკეთესი მომავლის და ვფიქრობ რომ იქ გაზას მოსახლეობა ისინიც არიან ასე ვთქვათ მშვიდობიანი მოსახლეობა რომელსაც ჰამასი იყენებს როგორც ფარს და ჰამასი შეიძლება ეს ცნობილი ფაქტია რომ შეიძლება ორი მიმართულებით ისროდეს გაზა სექტორისკენ და თელ-ავივისკენ ისრაელისკენ ჩვენ უნდა გავანეიტრალოთ ეს საშიშროება და ყველა ზომა უნდა მივიღოთ რომ მშვიდობიან მოსახლეობას არ დაემუქროს საშიშროება უნდა ყველაფერი გავაკეთოთ რომ პრევენციულად ყველანაირად ავარიდოთ თავი გაზას მოსახლეობას ეს საშიშროება მაგათთან უნდა დავამყაროთ კომუნიკაცია ეს არის ახლა ის მიღწევასაც ვცდილობთ და მაინც კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ მიუხედავად იმისა რომ თქვენ დიპლომატი ხართ და ახლა არც სამხედრო ექსპერტი ხართ არც პოლიტოლოგი და პოლიტიკური მიმოხილველი მაინც მინდა გკითხოთ აი იომ კიპურის ომიდან გამომდინარე რომელიც 20 დღის განმავლობაში გაგრძელდა აი რამდენ ხანს შეიძლება წარიმართოს ეს ბრძოლა ნეთანიაჰუმ თქვა რომ ეს იქნება ხანგრძლივი და ძალიან მძიმე ომი ის გარემოცვა რომელიც ისრაელს ყავს არაბული ქვეყნები ეს მთელი პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით რაზე იქნება ისრაელის წარმატება დამოკიდებული და რამდენ ხანში შეიძლება დასრულდეს ეს ომი I think that we are ready for a long war. მე ვფიქრობ რომ მზად ვართ გრძელვადიანი ომისთვის security forces and ჩვენ მზად ვართ ყველანაირად ამ ომისთვის And what will be a success? It's hard to talk about success. ძალიან ძნელია ახლა წარმატებაზე საუბარი. With so many people, so many ამდენი ადამიანი არის დაზარალებული. მაგრამ ხამასმა უნდა გაიგოს და ნებისმიერმა სხვა ტერორისტულმა ორგანიზაციებმა, რომ ასეთი ტიპის იერიში და თავდასხმა მიუღებელია და მათ არასოდეს არ ექნებათ საშუალება რომ ეს კიდე ერთხელ განახორციელო. ჰამასის მოშორება იქნება მთავარი ამოცანა და პირობა ჩვენი წარმატების. ეს არის ომი ძალიან მძიმე პროცესია ჩვენ შევდივართ ამ ომში და ვიცით რას უნდა მივახციოთ მაგრამ როგორც კი სიტუაცია ასე ვთქვათ განიმუხტება ჩვენ ასევე გაგვიჩნდება სპეციფიური რაღაცა სპეციფიური მიზნები ჩვენ უნდა აღვადგინოთ უსაფრთხოება ჩვენს მიწა-წყალზე ადამიანებმა უნდა იცხოვრონ მშვიდობიან Not if I may add another thing. I mean, okay, you're welcome. Thank you. Standing with us in solidarity and as I დიდი მადლობა, რომ სოლიდარული ხართ ჩვენს მიმართ. სოფლიომ უნდა გაიგოს. ეს არ არის ლოკალური პრობლემა. უნდა მე ვიცი რომ საქართველოს ესმის ეს ჩვენი ამ შემთხვევაში ამ ამბავს არ აქვს ორი მხარე ეს ძალიან აშკარაა და ჩვენ ველოდებით რომ ცივილიზებული სამყარო დაგვიდგება გვერდში რომ ეს საშიშროება მოვიშოროთ და მიუხედავად იმისა რომ დავასრულოთ უკვე და ბევრი ვილაპარაკეთ ამ თემაზე მაინც მინდა თქვენი აზრიც მოვისმინო შეკითხვაზე ჰამასმა კარგად იცოდა რამდენად სასტიკი იქნებოდა ისრაელის პასუხი რა იყო მათი გათვლა
იმიტომ რომ ჰამას შეიძლება ეს არსებობის თემადაც დაუჯდეს, როგორც თქვენ ამბობთ, ჰამასი უნდა მოშორდეს. რატომ გადაწყვიტეს და რატომ გაბედეს, რომ აი ასეთი შეტევა წამოეწყოთ ისრაელის წინააღმდეგ, რომელიც ისრაელს ფაქტობრივად ხელფეხს გაუხსნიდა და მისცემდა ყველანაირი ოპერაციის ჩატარების საშუალებას, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის სოფლიო ლიდერების განცხადება, რომ ისრაელს აქვს თავდაცვის უფლება და ამ სიტყვების უკან რაც დგას, ყველა კარგად ხვდება. ამ მის გათვალისწინებით რა იყო ახლა ტერორისტების გათვლა? Their expectation. I cannot speak and I don't want to speak on it. Armin ველაპარაკო ჰამაზის Organization, I mean, I think that when you are a murderous organization, როცა ხარ ტერორისტი და მკვლელი radical ideology, და როცა გაქვს რადიკალური იდეოლოგია, what was the reason that ISIS რა იყო ISIS-ის ვთქვათ მოტივაცია? We have known it for so many years. We see not just that, ჩვენ ვხედავთ ამდენი წელია we also see the cruelty toward their own people. I mean, რა სისასტიკით ეპყრობიან ადამიანებს. responsibility over რა ტიპის ცივილიზაცია არის ეს? is actually putting its military posts, terrorist posts, explosives, the launching pod, ისინი clinics inside schools. I mean, სკოლებში, ასე ვთქვათ, სამართლობებში დებენ ნაღმებს. აფეთქება მაგათვის ადამიანის სიცოცხლე არაფერი არა. world of morality and მაგათ სხვა მორალობა აქვს, მორალი. talking with a monstrous organization. I mean, that ჩვენ ველაპარაკებით ტერორისტულ ორგანიზაციას. entire family in its house. 1, 2, 3, 700. 700 ადამიანი დაიღუპა. So ჩვენ ვლაპარაკობ დიდ მსხვერპლზე. Okay. დიდი მადლობა. Thank you so much. კიდევ ერთხელ მიიღეთ ჩვენი სამძიმარი და გამარჯვება ისრაელს, გაძლება ხალხს, რომელიც ამდენი წელია იბრძვის საკუთარი უფლებებისთვის, ახლა სიცოცხლისთვის და ვუსამძიმრებ ყველა იმ ოჯახს, რომლებიც ახლა ყოველწუთიურად ველოდებიან ცნობებს, არა მხოლოდ გარდაცვლილების ოჯახებს, ისინი ვინც წყვედა იყვანეს და სამწუხაროდ ვიდეო კადრებით და ჰამასის მიერ გავრცელებულ ვიდეოებში ახდენენ ისინი იდენტიფიცირებას, მათ შორის არიან ამერიკის მოქალაქეებიც, არა მხოლოდ ებრაელები, ძალიან ბევრი ადამიანი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და მადლობა ასეთი აქტიურობისთვის. იმედია ეს ომი მალე დასრულდება და ჩვენ კიდევ ერთხელ გვექნება საშუალება, რომ გიმასპინძლოთ ამ სტუდიაში. thank you. I Host you share your again. thoughts and I appreciate the compassion. მადლობა, ძალიან ვაფასებ. Again on good circumstances. მე მოვალ კიდე ერთხელ ოღონდ კაი ამბებით. რა თქმა უნდა, ჩვენც By ყველა all means. ჩვენ ყველა სამი სურვილი გვაქვს. დიდი მადლობა ისრაელის ელჩს ჰადას მეიცადს, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი და პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.